ჩვენი ქვეყნის, ჩვენი საქართველოს, ჩვენი გმირი ბიჭების, ჩვენი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის კიდევ ერთი გამარჯვება სტრასბურგში ჰააგის შემდეგ. ეს არის უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება და კიდევ ერთი დასტური, რომ პუტინის რუსეთი არის დამნაშავე, რომ 2008 წელს მან განახორციელა საქართველოს ანექსია, რომ მან განახორციელა ოკუპაცია, რომის აგრძელებს საქართველოს ოკუპაციას. Და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ქართველმა ხალხმა ძალიან კარგად იცის, რომ რუსი ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი, მისი კრიმინალური მთავრობა უკვე წლებია ომის დაწყებას აბრალებს საქართველოს, რომ ისინი ფაქტობრივად კრემლიდან იღებენ დავალებას და ყველა ეს პროპაგანდა, რაც ჰქონდათ ნაწარმოები პრეზიდენტ სააკაშვილის წინააღმდეგ, ჩვენი საქართველოს წინააღმდეგ, ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოს, ჩვენი გმირი ბიჭების წინააღმდეგ ფაქტობრივად არის ჩამოშლილი და ჰააგის შემდეგ ეს უკვე დაადასტურა სტრასბურგ. Diah, ქართველმა ხალხმა, სიმართლემ, პრეზიდენტ სააკაშვილმა, სახელმწიფომ, გმირმა ბიჭებმა გაიმარჯვეს და გავიმარჯვეთ ყველამ ერთად. ამიტომ მნიშვნელოვანია საბოლოო გამარჯვებამდე ქართველი ხალხი დადგეს ერთად და რუსი ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი მისი კრემლიდან მართული ხელისუფლებით გავისტუმროთ პოლიტიკურ მოუსავლეთში.